და დაგიბრუნდი ძვირფასო ტელემაყურებლობა 13 საათი 47 წუთის შესულ დამისობაში სრულიად საქართველოში შუადღე მშვიდობისა მოგესალმებით კიდევ ერთხელ გახლავართ ნანა გადაცემას კი შუადღე ქუთაისში ეწოდება რომლის სპონსორის ქაიტელია და როგორც დაგპირდით დაგიბრუნდებოდით სტუმრებთან ერთად რა თქმა უნდა ავესრულეთ ჩემი დაპირება და მინდა წარმოგიდგინოთ გადაცემის სტუმრები ბატონი თეიმურაზ ჭეიშვილი საქართველოს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა ფედერაცია აღორძინება 2002 თავმჯდომარე და პაატა ძალიშვილი ამავე ორგანიზაციის სპორტული კლუბის მკლავჭიცისა და წოლჭიმის სექციის ხელმძღვანელი ბატონო თეიმურაზ ბატონო პაატა მოგესალმებით შუადღე მშვიდობისა მადლობა რომ აი ცხელმა დღემ არ შეგაშინათ დღეს ბრძანდებით ჩემს გრილ სტუდიაში და ვისაუბრებთ როგორც თქვენი ფედერაციის ასევე მისი აქტივობების შესახებ მადლობთ რომ ბრძანდით პირდაპირ ეთერში დიდი მადლობა მოგზაურობისთვის დიდი მადლობა დაფასებისთვის და მოურიოდე სიტყვით ვიტყვი ჩემი ორგანიზაციის შესახებ. რა თქმა უნდა, ვიდრე აქტივობებს მიმოვიხილავდა თქვენს წარმატებებს, რომელსაც უკრაინის ქალაქ ბალტასა და სუმში ჰქონდა ადგილი, აუცილებლად უნდა შეგვექნეთ წარმოდგენა თუ რა მოტივით დააფუძნეთ თქვენი ფედერაცია და რა გახდა ამ ყველაფრის საბაბი. ესე იგი, მოკლედ გეტყვით ჩვენი ორგანიზაცია როგორც სახელწოდებიდან არის ცნობილი 2002 წელს დაფუძნდა მეピრადათ ვარ კეთრად გამოხატული შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი და ყოველთვის მივხვდა ჩემი ორი უმაღლესი განათლებისა ყოველთვის ჰქონდა мотиваცია რომ რაღაცა საქმე გამეკეთებია ის რაც მეピრადათ მტკიოდა და ჩემ მეგობრებთან ერთად დავაფუძნეთ ორგანიზაცია შეზღუდული შესაძლებლობის და ფედერაცია აღორძინება 2002 რადგანაც აღორძინება მეტო დავატვით სახელი რომ აი ამ ხალხის აღორძინების და თარიღი 2002 წელი იყო და მის შემდეგ უკვე 16 წელია მოღვაწეობთ და 2007 წლამდე ასე თუ ისე ნელი სვლებით მაგრამ კარგი სვლებით მივდიოდით და 2007 წელს უკვე გადავწყვიტეთ რომ მეピრადად გადავწყვიტე რომ აქტიურად ჩავბოდი და ჩამერთო საზოგადოების ის ნაწილი რომელიც ჩემი ბენეფიციალები არიან შეზღუდული შესაძლებლობები ჩამერთო სპორტში და შემექნა სპორტული სექცია სპორტული კლუბი და იქ პირველი შეჯიბრება რომელიც ჩავატარე მაშინ სექცია ეს კლუბი არ ხონდა პირველი შეჯიბრება ქუთაისში რომელიც ჩავატარე ჯავახიშვილის ქუჩაზე ძლევოსნების დარბაზში ეს იყო 1998-99 წლები და მის შემდეგ აი რომ არ დამავიწყდეს კიდე 99-2001 წლებში ვიყავი ქუთაისში ამპუტანტ ფეხბურთელთა კლუბის ხელმძღვანელი ქუთაისში მიიღო ასეთი გუნდი რომელიც საწუხაროდ დაიშალა და იქიდან მოყოლებული უკვე 2002 წელს შექმნილი ჩემი ორგანიზაცია 2007 წლიდან უკვე სპორტული კლუბი მე ნენელა შემომირთა მეგობრები და ერთ-ერთი ჩემი განუყრელი მეგობარი ჩვენი კოლეგა ჩვენი ყოველთვის ჩვენი ორგანიზაციის გვერდით რომ არის ჩვენი ბენეფიციალების გვერდით და ჩემ გუჩიზე საგერ ბატონი პაატა გზელიშვილი და იქიდან მოყოლებული უკვე ქუთაისში აქტიურად არის პოპულარიზებული სპორტის ორი სახეობა, კლავჭიდი და წოლჭიმი. და ასევე არის უკვე ფეხსი დგამს მაგიდის ტენისი, საკმაოდ ორი კარგი მაგარი სპორტსმენი ყავს. და უკვე ჩემი უკრაინიდან ვიზიტის შემდეგ უკვე ქუთაისში უკვე უნდა დავნერგოთ ესეთი სახეობა როგორიც არის დარცი, სადაც მე რას გულისხმობს ეს სახეობა რომ ანუ დარცი არის, ასე გვალი ის არის, სადაც ისრებს ეს როულები, იქ მონაწილეობს როგორც ჩოულებრივი შეზღუდულებაში, ისე ეკლით მოსარგებლე და ჩემ და სასიხარულოდ ცხოვრებაში პირველად მივიღე მონაწილეობა ასეთ ტურნირში, 200 საკუბრივ ჯგუფში იყო 40 წლამდე და 40 წელზე და ორივე ასაკუბრივ ჯგუფში დავიკავე პირველი ადგილი. რა საინტერესოა, ეს ყოველგვარი მომზადების გარეშე. ყოველგვარი მომზადების ცხოვრებაში საერთოდ ის არის არ ქონდა დაკავებული, არ ქონდა ნასროლი, უბრალოდ ეს მე ვიცი დაწუნებული ვარ რომ ეს ყველაფერი არის უფლის დამსახურება და ჩემი მონდომება. უფრო კონკრეტულად მიმოიხილოთ თქვენი გასვლა უკრაინაში. ბატონო პაატა, თქვენ კურირებთ სპორტულ სექციას. მოდით მითხრათ, რამდენად წარმატებით ფუნქციონირებს და ბენეფიციარების შესახებ გასაკეთებთ. მოგესალმებით, დიდი მადლობა. კიდევ ერთხელ. მომძანებისთვის, ჩვენი მოსტუმრობისთვის. მინდა განსაკუთრებულად აღვნიშნო ჩვენი სპორტსმენი ვანიდან არის სულხან ბელთაძე, რომელმაც დაიგავა 3 მედალი, აიღო 4. ხო, ერთი თავის წონით კატეგორიაში დაიგავა პირველი ადგილი, შემდეგ აბსოლუტურ წონით კატეგორიაში აიღო 2 მედალი, ფინალში გავიდა 2 ადგილი. ძალიან კარგი სპორტსმენი არის, ასევე
Baton Temurmats aigo medali. Medlebi. Medlebi. Ara ert medali atkomda medlebi. Chora tsqudan iqo ert sportsmeni kho. Bakhva iseq qopili sport qopilgia ekhla. Bakhva regionebidan iqo sportsmeni tsasule. Bakhva sale khoda chora tsqudo romelits aris sportsmeni aktivuri sportsmeni tqis rolashi, magra am sakheobebshi gamotsada onda sakmot tsarmatebuli. სხვადასხვა ფესტივალი ჩატარდა 27 ივნისს უკრაინაში. ტენისის იყო და არციც, კლავჭიდიც და აქედან წასული სპორტსმენები მიიღეს კარგად მონაწილეობა და წარმატებით ჩამოვიდნენ და ყვაყოფილი ვარ. რაც შეეხება სულხანბელთაძეზე, დიდი იმედებს გამყარებთ. ის უკვე საქართველოს ჩემპიონატზეც უნდა გავიდეს და შემდეგ ევროპასა და მსოფლიოზე. და ბატონო, ყველა თქვა როგორც ხელმძღვანელი აპირებთ თუ რო ინტენსიურ რეჟიმში მუშაობთ და მეტი წარმატება. მე დიდი ხანია ვარ 97 წლის მერე ვარ სპორტში, აქტიურ სპორტს, რა თქმა უნდა, დანებებული მაქვს თავი, მაგრამ აქტიურად საჯობ შეჯიბრებებზე ყველგან. ჩვენ თანაც ძალიან ფაქტორია. ხა, ჩვენ თანაც სხვა განარდავანები. დიდი გეგმები გაქვს. კი, კი, კი. სულხანზე გვაქვს ძალიან დიდი არის სპორტსმენი. სულხანი სანამ არ გავხდით პრიზიორს ევროპის დასაკავებლად. არ დანებდებით ხომ ანუ? არა, არც ერთი. ძალიან დიდი მისია გაქვს. მადლობთ ბატონო პაატა და ბატონო თეიმურაც. ეს გასვლა უკრაინაში რამდენად მნიშვნელოვანი იყო ზოგადად თქვენთვის, რა შთაბეჭდებით დაბრუნდით სრულად ადამიანები გარდა იმისა, რომ ბევრი პრიზი ჩამოგვიდა. პირველში ვიტყვი, რომ ჩემი უკრაინული გასვლა პირველი არ იყო, მე მეორე თვე ვიყოფები უკრაინაში, შაშანაც ვიყავი სუმში, საერთაშორისო ფესტივალზე, მაგრამ ამას დავამატებდი, რომ 2007 წლიდან აქტიურად მონაწილეობს ჩემი ორგანიზაცია და ჩვენი ბენეფიცერი პადა დამეთანხმება საქართველოსში ყველა ჩატარებულ შეჯიბრებებში, თბილისი, ბათუმი თუ რომელიმე საქართველოს ნებისმიერი ქალაქი, ყველგან მივდივართ, ყველგან გვაქვს ხარდაჭერა შესაბამისი სამსახურებიდან, ქალაქუთაისის მერიიდან ტრანსპორტირება იქნება თუ ყובה იქნება და თამამად მინდა ვთქვა, რომ სადაც წავსულოთ, ყველგან გამარჯვებული ვბრუნდებით. ეს არა იმითო უბრალოდ მე დარწმუნებული ვარ და ვარჩევ ისეთ კონტინგენტს, ვარჩევ ისეთ ადამიანებს, რომლის იმედი მაქვს, რომ არა მარტო აი რომ მისაყვანათა მოსაყვან, უბრალოდ ვარჩევ ისეთ ადამიანებს, რომლებიც ვიცი რომ შედეგს მომცემს. ამას დაემართა დაერთო ისეც, რომ ჩვენ ახლო ურთიერთობა გვაქვს უკრაინის ქალაქ სუმში, არის ორგანიზაცია ფენიქსი, სპორტული კლუბი არის და ისინი მყავდა მე მოწვეული 2016 წლის 3 დეკემბერს, 3 დეკემბერს მოიხსენება შესაძლებელი კონფლიქტი უფლებების დაცვის საერთაშორისო დღე, ისინი მყავდა მოწვეული, შემდეგ ის მათმა მივიწვიეს შარშან 2017 წლის ივნისის თვეში ვიყავით ერთი კვირით და წელსაც მოხდა ჩვენი წასვლა. მადლობა მინდა გადაუხადო ქალაქუთაისის მერს, ჩვენი პირადად ჩემი დაფინანსებისთვის, ქალაქ ვანის მერს ალექსანდრე გოგორიშვილს, რომელსაც ჩვენი სულხანი დააფინანსა და მინდა მადლობა წალენჯიხის მერს დავით გოგუას, რომელმაც დაგვიფინანსა და ჩვენ გვერდით იყო ჩვენი ბახვა გვასალია. და ამასთან ერთად კიდე მინდა დავამატო, რომ უკვე იქ იმდენი სიტუაცია ისე შეიქმნა, რომ იმდენი ორგანიზაციები, იმდენი ქალაქები იყო უკვე მომავალი წლისთვის და სექტემბერ-ოქტომბრისთვის უკვე 200 ქალაქში გვაქვს უკვე მოწვევები სერიოზული. საინტერესოა. და ბატონო პაატა, რას გვეტყვით? ანუ ესეთი აქტიულობა, ზოგადად რას გვეტყვით შეზღუდული შესაძლებლობის ქონა პირების საჭიროებებზე და ის სტიგმა, რომელიც სამწუხაროდ დღემდე არსებობს საზოგადოებაში. დიახ, გეტყვით შეზღუდული შესაძლებლობის პირთა ადამიანებისთვის, რაც გვესაჭიროება დღეისთვის ქუთაისში, ხარს გვიჭერენ და გვეხმარება, რა თქმა უნდა, ქალაქ ქუთაისის მერია, სპორტული გაერთიანება აიპიც. თურმე შეიძლება გვერდში დგომა, მაგრამ ერთი დარბაზი და უკეთესი პირობების შექმნა, რასაც მოითხოვს ბატონი თემური და რასაც მე გვერდში დაუდგები, კიდევ შეიძლება უკეთესი პირობების შექმნა, რა თქმა უნდა, ამ სპორტსმენებისთვის. ჩემი მხრიდან წელს ვერ მოახერხე წასვლა უკრაინაში სპიჭების გვერდით, ძალიან დააგდა ჩემი ხელი და ჩემი გამხნევება და გაისაც მიდიან. ტელეფონით გვაძლევდა იქიდან. მე თვითონ ეს გვაძლევს ხო საშუალებას. ინტერნეტის საშუალებით. გაისაც ინტერნეტის საშუალებით. გაისაც აუცილებლად ამბეჯ გვეთ ფიქრები და აქ ხო არ დავარ იქიდან და ბატონო თეიმურაც, რაიმეს ხომ არ დაამატებთ თქვენ საჭიროებებზე და ადამიანებზე, რომლისგან შეიძლება მიიღოთ მხარდაჭერა და იყოთ მეტად კომფორტულად და მეტი წარმატებები მოიპოვოთ? საქმე იმაშია, რომ ძირითადი სტიგმა, რომელიც ჯერ არ არის დაძლეული და ის ხარდაჭერა, რომელიც თვითონ ადამიანმა უნდა გამოხოთოს თავის მიმართ ხარდაჭერა.
ვერცეთ ადამიანს ვერავინ ვერ შეაკვნეს, თუ თვითონ არ არის მობილიზებული და მოტივირებული, რომ მიუხედავად ჩვენი ფიზიკური შეზღუდვისა, ჩვენ ყველა მაგალითად მე მტკივა ფეხი, მაგრამ მე გამაჩნია სხვა უნარები, რომელიც მაძლევს საშუალებას ვიყო საზოგადოების უფასო. სწორედ ამ სტიგმიდან ამოყვანა მინდა და სწორედ ამ სტიგმიდან დაცილება მინდა ამ ხალხის, რომელიც ნაწილი ხალხი გამოყვანილი მყავს, საზოგადოებაში მყავს, სპორტში არიან, აქტიურად თუ არააქტიურად, მაგრამ არიან, მოდიან, მაგრამ როგორც პატონ ჩვენ მეგობარმა თქვა, ჩვენ უბრალოდ ძალიან ბევრი სურველია, მაგრამ არის ერთი დიდი პრობლემა, რომ ადაპტირებული გარემო. არ არის ტრანსპორტი, ოჯახს უნდა, მაგრამ არ არის ტრანსპორტი, რომ ატაროს მისი შვილები დარბაში. ეს ყველას მოგვეხსენება დღეს, როგორ ფინანსური კრიზისია, არავის არ აქვს საშუალება დღეში 10 და 15 ლარი გადაიხადოს, ტაქსით მოგიყვანოს და წაიყვანოს სახლში და უბრალოდ ჩვენი მოკრძალებული თხოვნაა და მე დარწმუნებული ვარ იმაში, რომ ალბათ რამოდენიმე ხანში, თუ რამოდენიმე თვეში, თუ ერთ წელიწადში, თუ ორ წელიწადში ქუთაისში გვექნება სპეციალური ადაპტირებული დარბაზი, სადაც შესაძლებელი ექნება ამ ასეთ ადამიანებს მოვიდნენ და იარონ და ივარჯიშონ და გახდნენ საზოგადოების უფასოვანი წევრები. და ძალიან მალე თქვენ აპირებთ ასევე სემინარის ჩატარებას შესაძლებელი შესაძლებლობების ქონა პირთა უფლებების დაცვაზე. მოდით მითხარით, რას გეკმავთ, როდის გეკმავთ, ვისი დახმარებით ახერხებთ ამ ყველაფერს? მე ახლა სემინარიდან მომდივარ. საფთურო ბაგრატში იყო ძალიან დიდი შეხვედრა, რას ნიშნავს შესაძლებლობების ქონა პირი და რომ საზოგადოების უფასოვანი წევრები ვართ და ჩვენი უფლებები, ჩვენი ადაპტირებული გარემო და ასე შემდეგ. იქ ვიყო, იქ ვიყავით რამოდენიმე არასამთავრობო ორგანიზაცია, რომელიც კურირებენ და ხელმძღვანელობ შესაძლებლობის ქონა პირთა ორგანიზაციებს, ასევე იყო ქალაქ ქუთაისის მუნიციპალიტეტის მერიის წარმომადგენლები, საკრებულოს წევრები და ყველამ ერთად შევჯერდით და ყველამ ერთად შეთანხმდით, რომ ქუთაისში არ არის, როგორც დანარჩენ საქართველოში, არ არის გამართულად ინფრასტრუქტურა. მიუხედავად ძალიან ბევრი პანდუსია, მაგრამ არც ერთი პანდუსი სტანდარტებს არ შეესაბამება ამაში. თვითონაც წარმომერიცამდე და კი ბატონო, იმიტომ რომ არასტანდარტულათა ჯობს საერთოდ არ იყოს, ვიდრე გააკეთო და არასტანდარტული. რაც შეეხება ჩემ გეგმებს ტრენინგ სემინარი, მანამ სანამ ტრენინგ სემინარზე თუ შეიძლება ერთი სიტყვით ვიტყვი, 21-22 ივლისს ქუთაისში იმართება საერთაშორისო ფესტივალს მართავთ ქალაქუთაისის მერის ხარდაჭერით და დაფინანსებით, სპორტის ორ სახეობაში, კლავჭიჩში, მაგიდის ტენისში და ვამატებთ მესამე სახეობას, ჩემ საპატივცემულოდ და ჩემი მეგობრის თხოვნით, დარტსში, უკვე დარტსის დაფაზე, უკვე მიდის საუბარი, ჩვენ არც ჰქონდა, უკვე მიდის საუბარი და ჩვენი ახლო ადამიანები, მეგობრები, სპონსორები უკვე დაგვიდნენ, რომ სულ მოკლე ხანში, კი ბატონო, იზრუნებენ ამ დაფის შეძენაში. და 21-22 ივლისს მეოთხე საჯარო სკოლაში სპორტულ დარბაზში გვექნება ძალიან დიდი საერთაშორისო ტურნე, სადაც მონაწილეობას მიიღებს ქუთაისის, ვანის, ჩხოროწყუს, ბაღდათის და ფოთის წარმომადგენლებს და ასევე ქალაქ სუმის წარმომადგენლები, ხუთკაციანი დელეგაცია. დიდი ამბები გვაქვს ქუთაისში. და გეპატიჟებით. აუცილებლად. ძალიან გაგვეხარდება თქვენი პირადად თქვენ მობზანდეთ და თქვენი ტელევიზია, რომ გააშუქოს ეს ჩვენი დიდი ტურნირი, რომელიც მეორედ ვატარებს საერთაშორისო ტურნირს, პირველი ტურნირი შარშან ჩავატარეთ ძალიან კარგად და ალბათ მესამე ტურნირზე უკვე არა მარტო სუმი მეყოლება, არამედ პირობას გაძლევთ 2-3 ქალაქი მეყოლება კიდე. ისურა ძალიან დაწარმატებას. ეს რაც შეეხება ივლისის გეგმებს, უფრო შორო სემინარები მექნება სექტემბრის. სემინარები მექნება სექტემბრის თვეში. რამოდენიმე უკვე მოლაპარაკებას ვაწარმოებ არასამთავრობო ორგანიზაციასთან, რომელიც ყველანაირად უსასყიდლოდ გვითმობს ფარს, იურისტებთან მოლაპარაკება არ არის საუბარი, მხოლოდ ერთადერთი საუბარი არის ტრანსპორტთან დაკავშირებით, რომელიც დღესდღეობით ტრანსპორტი არის. საუბარი არის, მაგრამ არ არის ადაპტირებული ტრანსპორტი და იქნება ისეც გავახერხოთ და მოახერხოთ, რომ დროებით მაინც ადაპტირება გაუკეთოთ, თუ ეთლით მოსარგებლე ადამიანი იქნება სურველი ამ ტრენინგ სემინარის. ძალიან ფართო აუდიტორია მეყოლება, სადღაც 30-40 მსმენელი. ძალიან საინტერესო, ძალიან ბევრ წარმატებას გისურვებ, ბატონო პატაკ, პირდაპირ რომ გვასახელებთ და ბევრ წარმატებას მოუტან საქართველოს და დააძასტურებ კიდევ ერთხელ, რომ შეზღუდული შესაძლებლობები არ არსებობს. კი, არა, ბიჭები არიან ძალიან მოტივირებული და რა თქმა უნდა არ ჩამორჩებიან იმ ჩვეულებრივ ჯანმრთელ ჯანსაღ ადამიანს, ადამიანებს შორის ჩვეულებრივად შეუძლიათ გააკეთონ უმაღლესი შედეგი ბიჭებმა და რა თქმა უნდა მიჯერებენ, მომყვებიან და
დანარჩენი მაცია და მოგედება. ბიჭები კი არა ბოდიში და მეუჯერე. და გისურვებთ რომ მომდევნო წელს წადილია ისროლოთ და Facebook-ის ლაივის ნაცვლად დაისროლოთ თავად და ადგილს აუგუშებთ. შეგიძლიათ. მოკეთ. გისურვებთ ძალიან ბევრ წარმატებას. დიდი მადლობა. ყოველთვის გიმას პინძლებს და დარწმუნებული ვარ მორიგი ვიზიტის შემდგომაც თქვენს ბევრ წარმატებას მიმოვიხილავ და იმ პრობლემების მოგვარებას რომელიც საჭიროება ყოველდღიურობაში იკვეთება და როგორც დააქტიურდება აუცილებლად მოგვერდება. მადლობას გადაგიხდეთ რომ გძანდებოდით ჩვენთან ერთად და დაგემშვიდობებით დროებით მორიგ საერთოდ ერთი სიტყვა თუ შეიძლება დიდი მადლობა მინდა კიდევ ერთხელ გადაუხადო კალაკუტაიშის მერს ბატონ გიორგი ჭეღვარიას, ქალბატონ ნინოს, მერის მოადგილე სოციალურ საკითხებში, რომელმაც უშუალო ჩართული იყო ჩემი დაფინანსების კუთხით. მე 2 და 3 ადამიანის დაფინანსება გვინდოდა, მაგრამ არ მოხერხდა, მაგრამ გაიცისთვის ყველაფერი იქნება. დიდი მადლობა ბატონ ალექსანდრე გოგორიშვილს, ქალაქ ვანის მერს, უფლება არა მაქვს ამ ხალხს მადლობა არ გადაუხადო. დიდი მადლობა ბატონ დავით გოგიას, ქალაქ წალენჯიხის ცხოროწყვის გამგებელს და დიდი მადლობა ყველა იმ მუნიციპალიტეტის გამგებლებს, იმერეთის რეგიონიდან, რომელმაც დღესდღეობით თანხები ვერ გამოძებნეს, ზოგმა თანხა გამოძებნა ბენეფიციალი ვერ გამოძებნა, მაგრამ ჩვენ როგორც შევთანხმდით ოქტომბრის დასაწყისში ბიუჯეტის მიღების წინ გაუგზავნე ყველას მოთხოვნას, რომ 2019 წლის დიდი ტონები გველოდება უკრაინაში, რომ თითო ყველაზე მცირე თითო ადამიანი თითო მუნიციპალიტეტიდან გავიყვანო უკრაინაში. მოკლედ ძალიან დიდი მიზნები გაქვს, საქმემადლობას გადაგიხდით თქვენ კიდევ ერთხელ მოგზანობისთვის და დროებით აგემშვიდობებით. დიდი მადლობა თქვენს და გელოდებით 21-22 ივლისს ჩვენ საერთაშორისო ტურნეს. ძალიან დიდი მადლობა მოპატიჟებისთვის, აუცილებლად გეწვევით, აგემშვიდობებით. აქვე და ჩემო ძვირფასო ტელემაყურებლებო უნდა შეგახსენოთ, თუ ვინ იყვნენ გადაცემის სტუმრები: თეიმურაშ ჭეიშვილი, საქართველოს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა ფედერაცია, აღორძინება 2002-ის თავმჯდომარე პაატა გრძელიშვილი, ამავე ორგანიზაციის სპორტული კლუბის კლავჭიტისა და წოლჭიმის სექციის ხელმძღვანელი ბატონებს მე დავიმშვიდობა და აქვე უნდა დაგემშვიდობოთ თქვენ, რამე თუ გადაცემისთვის განკუთვნილი დროზე ამოიწურა თვალსა და ხელს შუა. მუშაობდით თქვენთვის, გახსნით ნანა წარმატებულ დღეს გისურვებ და ხვალამდე დაგემშვიდობებით. ეს გახლავთ გადაცემა შუადღე ქუთაისში, რომლის მიზნები მრავალფეროვანი, გულწრფელი და კეთილია, მისი სპონსორი სკაიტელია და როგორც გითხარით, დაგიბრუნდებით ხვალ. მადლობთ ყურადღებისთვის, ნახვამდის.